წითელქუდა. უღრანი ტყის პირას ერთი პატარა ხიარული გოგონა ცხოვრობდა, რომელსაც ბებიამ წითელი ქუდი უსახსოვრა. გოგონას სულ ეს ქუდი ეხურა, რის გამოც მეზობლებმა წითელქუდა შეარქვეს. ერთ დილით დედამ წითელქუდას კალათში ღვეზლი და ერბო ჩაულაღა და ბებიის მოსანახულებლად გაუშვა. დედამ წითელქუდა გააფრთხილა. ტყეში გავლისას გაფრთხილდი, გზად მგელს არ გადაეყარო. წითელქუდა ტყის გზას დაადგა და მალე რუხი მგელი შემოხვდა. საით გაგიწევია გოგონავ? კითხა ცნობისმოყვარე მგელმა. ბებიას მოსანახულებლად მივდივარ, კალათით კი ღვეზელი და ერბო მიმაქვს. გელმა წითელქუდას ჭკუით აჯობა. სანამ წითელქუდა უღრან ტყეში საყვარელი ბებიისთვის ყვავილებს კრებდა, გელი უმოკლესი ფილიკით ბებიის სახლისკენ გაეშურა. გელი ბებიის სახლში ფანჯრიდან შეიპარა და საწოლში მყოფ ბებიას დააცხრა. დამრთხალი მოხუცი გელს დაუსხლდა და კარადაში დამალვა მოასწრო. გაწმილებულმა ნადირმა გადაწყვიტა, ბებია კარადაში გამოეკეტა და წითელქუდას გამოჩენამდე ზაკვრული გეგმა მოეფიქრებინა. სულ მალე წითელქუდაც გამოჩნდა. ოთახში შევიდა. საწოლში ბებია იწვა, მაგრამ გოგონას ის ძალიან შეცვლილი ეჩვენა. ბებიკო, ბებიკო, რატომ გაქვს ასეთი დიდი ყურები? იმიტომ რომ უკეთ გისმინო, უპასუხა ბებია. რატომ გაქვს ასეთი დიდი კბილები? იმიტომ რომ კარგად გადაგსანსლო, იღრიალა გელმა და გოგონას დააცხრა. ახლაღა მიხვდა წითელქუდა, რომ ბოროტმა მგელმა მახე დაუკო. წითელქუდა დამშეულ ნადირს მარდად დაუსხლდა და რაც ძალი დაღონე ჰქონდა ტყისკენ მოკურცხლა. საბროლო გოგონა ყვიროდა და შველას ითხოვდა. ის იყო, გელი უნდა დასწეოდა, რომ გამაყრუებელი სროლის ხმა გაისმა. საბედნიეროდ ტყეში მყოფ მონადირეებს წითელქუდას განწირული ხმა გაუგონიათ და ახლა გოგონას საშველად მოდიოდნენ. თოფის დანახვაზე ცფიერი მგელი დაფრთხა და გაიქცა, მაგრამ მონადირეებმა იქამდე დიეს ნადირს სანამ არ შეიპყრეს. წითელქუდამ ბებიის ძებნაში ყველა კუთხე კუნჭული შემოიარა. ნუ თუ საბრალო ბებია იმ საძაგელმა მგელმა შემიჭამა, ფიქრობდა გოგონა. უეცრად კარადიდან ხმა შემოესმა. წითელქუდამ კარადის კარი გამოხსნა და დაინახა, რომ ბებია ცოცხალი და უნებელი იყო. ეს მწარე თავგადასავალი წითელქუდასთვის ჭკუი სასწავლებელი აღმოჩნდა. გოგონა დარწმუნდა, რომ უცნობებს არ უნდა მინდობოდა და დედის რჩევა დარიგება ყოველთვის უნდა გაეთვალისწინებინა.